მოგესალმებით მეგობრებო, მე გიასონა ვარ და აბრუნდით მომდევნო ვიდეოში. დღეს მე გაჩვენებთ ჩემს setups და დაგათვალიერებინებთ რა რისგან შედგება, როგორ შედგება რა რაღაცა. კაი კაცო. ასე შემდეგ ყველას დაგათვალიერებინებთ და რას თავარია ჯერ უნდა გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეოები. ეს ხმა არა. კომენტარი ხო? და ლაიქი კომენტ ლაიქი რა იგეთ ხო? კაი. კომენტარი დამიწერე, მაგრამ თუ არ დაგეზარება, თუ დაგეზარება, და იქით ერთი მაგისი შენ იყავი კარგად. მოკლედ, ჩვენი კომპიუტერი შედგება ასე. These I be ducking them cameras and they hate that I'm up on them banners calling my phone but they know I don't answer and the hood I'm like Princess Diana. I'm thick cuz I be eating oats. Bitch not taking shit from me but notes. Wanna be me so she do my emotes and my name and I'm out so I bet she gon' choke. Tell her man I'm the girl of his dreams. Think about me when he brushing his teeth. He keeps texting, I'll leave him on scene. Hottest bitch out and they know what I mean. Like rah, keep it a stack. Bitches move wild cause they know I got bands. They be chatting, I don't give a damn. And I'm still getting money, I know who I am. Kinda be low, he gon' hit on my gram. If he smart, he gon' act like a fan. Think you bigger, they got your head gas. Bitches close, so I give him a pass. Like rah, keep it a stack. Bitches move wild cause they know I got bands. They be chatting, I don't give a damn. And I'm still getting money, I know who I am. Kinda be low, he gon' hit on my gram. If he smart, he gon' act like a fan. Think you bigger, they got your head gas. Bitches slow, so I give him a pass. ასე რა, ეს არის ჩვენი პროცესორი, ეს არის ჩვენი დინამიკი საუნდ კარტა, ესე ვთქვათ. დინამიკი არა, ბას ბოჭკა, ქართულად როგორა, ბასის გამაძლიერებელი. ეს არის ჩვენი შტატივი, რაზე ეცდებს ჩვენი კამერა, რომელიც არის GoPro-ს ავით რაღაც action კამერაა, კაროჩი რა. ხო და, მოკლედ ეს არის ჩვენი კომპიუტერი რა. ჯერ მოდი კომპიუტერს შევხედოთ აქედან და მე შევხედოთ იმას რა ქვია. ეს ჩემი ახალი კლავიატურა, ის RGB მოვაშორე, იმიტომ რომ აი ეს ღილაკი არ მუშავებდა და აზრი არ ქონდა. ეს ჩემი ახალი მაუსი, ახალი რანო მაუსი, ჩემი მთავარი მონიტორი, ჩემი მეორე მონიტორი, რომელზეც ახლა რენდერდება ვიდეო აგერ და როდესაც დარენდერდება დავდებ. ხო, მოკლედ. აქ ჩემი ტელეფონები, кейსი, საპასტე, საკამე დინამიკი, მეორე ყურსასმენი, მიკროფონი და თავარი ყურსასმენი და განათება. ჩემი კომპიუტერის RGB-ს პულტი, აქ მეორე პულტი და აქეთ მაქვს ჩემი რაღაცეები რა. ეხლა კარგად ვერ გამოვაჩი, იმიტომ მაგლა რაღაცეები დევს. კომპიუტერისთვის GoPro-ს ჩასადები, ფლომასტერები და რაღაცა ეგეთები, რაც კომპიუტერისთვის მჭირდება რა. ფლომასტერები რამდენად მჭირდება, არ ვიცი, მაგრამ ოკეი რა. ეს ჩემი ხმის აქედან ყურსას აქედან დინამიკაში შედის ეს და შეიძლება თაკიდან გამოაერთო და შეერთო ეს ყურსასმენები, რომელსაც აი აქ ხედავთ. მოკლედ, ეს არის ჩემი ვითომხეცესი კომპიუტერი, რომელსაც ახლა RGB-ს ჩავურთავ. აი ესეთი RGB აქვს, მოდი ერთ ფერზე დავაყენოთ, კი არა, იყოს ხო ეს ფერი, ოკეი. მოკლედ, ეხლა დავიწყოთ განხილვა ჩვენი კომპიუტერის. ეს არის DN650 DeepCore-ის მისა რა ქვია კვების ბლოკი, რომელიც არის 650 ვატიანი და აქ გიორგი იმიტომ აწერი რომ ხელოსანს ერქვა გიორგი. ნუ აქედან ესეთი ამბავია, ნუ ყველაფერი ის არის დაკავებულია, გარდა აი ამ შესაძლებლობის აქ ორი USB აქვს და ამას შევაერთებ მომავალში მიკროფონს, როდესაც ვიყიდი ახალს. ჩემი პროცესორი, რომელიც ამის უკან დევს, არის i5-3560K. ჩემი 1 ტერაბაიტიანი hard drive დისკი, ანუ მყარი დისკი HDD, ანუ ეს არის SSD, SSD უფრო სწორად, რომელიც არის 250 ჯანდება რა აწერია, არ მახსოვს, 240 GB-იანია, ხო წესდა, აი 240 GB-იანი აწერია, ოკეი. ამასაც აწერია 1 TB-იანი, აი ეს დაახლოებით. ეს ჩემი დისკის ჩასწები, რომელიც გამოერთებული მაქვს, იმიტომ რომ არ მჭirdება. აქ RGB ლენტა გამოძრა აქ, მაგრამ რა უშავს, ოკეი. RGB ლენტა მაქვს იგი ჩამატებული და ქვემოთ არის არეულობა, რასაც ქვია და იყიდეთ. ეს RGB ლენტის ის არის დრაივი. ოკეი, გავრცელოთ კიდევ. ეს არის ჩემი ვიდეო ბარათი, რომელიც ძალიან საშინლად ცხელდება, აი ეგ კინა აქვს და მაგითომ. ეს არის ჩემი GTS 450, რომელიც არის ასე თუ ისე კარგი, ჩემი ყოფნის, მაგრამ ჭედავდა თავის დროზე, მეორე მონიტორი რომ ჩავამატე ჭედავდა, იმიტომ რომ არ უკაჩავდა, ან სუსტი იყო და SSD როდესაც დავაყენე უკვე სტრაფტა კომპიუტერი რა.
წინ წინა მხარეს რა ხდება? მაქვს ესეთი blues bluesisa coolery spice pyris რომელსაც ორი უმუშავს და ორი ჩამქრალი აქვს ქვემოთა. ეს ორი ძლის მუშაობს, იმიტომ რომ ჩარტული მაქვს ხოლმე უფრო დიდი ხანია და ფერი გაუვიდა. აქ ჩემი ერთი USB შესაძლებელი რომელიც არ მუშაობს, ესენი არ მიცდია და არ ვიცი. ეს გამოდის და ადის კამერას უერთდება აქ კამერას. აგერ გადარესტარტების ღილაკი, აგერ ჩარტვის ღილაკი, რომელიც არ ჩანს ამის უკანიმალება. აქ ეს არ მუშაობს, ეს პანელი არ მუშაობს, ნუ უბრალოდ მიყენია მაინც რომ ადგილი შეივსოს, ეხლა აქ გამოკვეთილი ხო არ უნდა იყოს. აქ DVD-ს ან დისკის შესაძლებელია, რომელიც წეგან განახეთ, რომელიც არ მაქვს შეერთებული და ფიზიკურად ვერ იმუშავებს. გავაგზავნოთ კიდევ. რა თქვა, HDMI-დან მე გადადის იმაში, რა ქვია, ვგა კაბელში გადამაქვს. მეორე მონიტორი, თავარი მონიტორი კიდე მაქვს ვგა კაბელში პირდაპირ. ჩემი ყურსასმენები ისა დინამიკის შეერთებულია და მეორე წითელი არის ყურსასმენები თუ პირიქით. ნუ როგორც არის ხო? მოკლედ ეს ინტერნეტის კაბელი, ეს არის განათების, არა ეს არის იმის რა ქვია, ფუ ჯანდაბა, კლავიატურის კაბელი ის არის. ეს კაბელი ადის იქით გამახერთ მაგასაც. ეს არის მოკლედ მაუსის კაბელი და ეს არის განათების კაბელი, რომელიც ადის მაგო, აი ამ განათების კაბელი. ოკეი. ეს ჩაოლებრივად და აქედან ცხელი ჰაერი ამოდის. ოკეი. დაი, ეს იყო ჩართული მოდი და ახლა გავაგრძელოთ. რა წეგანო გითხარი? USB აქ ამოდის, ეს USB ერთდება მერე ჯოისტიკებს, რომელსაც აუცილებლად განახებთ. აი ამ ჯოისტიკებზე გევენებოდით, რომელიც არის double shock ჯოისტიკი 991DIS, აი ეს გარი არჩი რა. სასწაული არაფერია, მაგრამ მე მყოფნის რა, ანუ რაღაც თამაშებს რაც მე მინდა იმას ვათამაშებს. აქ ჩემი ერთი ტელეფონი, მეორე ტელეფონი, რომელსაც არ ვიყენებ ასე თუ ისე ხშირად. ჩემი ფლეშკა Windows-ის, ჩემი Pang Plumasterები, GoPro-ს სამაგრი, რომელიც თავზე გასაკეთებელია, მაგრამ არ ვიკეთებ ხოლმე ხშირად, იმიტომ რომ თავზე ვიდეოების გადაღება, ვიდეოებს არ ვიღებ ხოლმე თავით. Stepline pastebi. ჩემი power bank-ი, აქ ჩემი ყურსასმენები მიდის კიდევ. ჩემი დინამიკი. მოკლედ სულ ეს არის რა, ჩემი აზრით. დავამთავროთ. მონე ცემები გითხარით? აი 5 3250K პროცესორი. ვიდეო ბარათი არის ეს GTS-ი 450. ჩემი ყურსასმენებს აგერ ხედავთ. კიდევ რავი. გადასარევი კლავიატურა არ მაქვს, არც ეს არ მაქვს გადასარევი, არც პადი არ მაქვს, რა ვქნათ. უი, ხო უნდა დაგათვალიერებინოთ, ეხლა უნდა შეგახედოთ ჩემს აი ამ გარდირობში, რომელშიც არის არუზაური. აი რა ხდება, შიგნით ვერ გაიგებ. ჩემი ნაწილები, ის რა ქვია, კლავიატურის ყუთი, უკან მიდევს კულერი, რომელიც არ მუშაობს. აქ მიდევს პროცესორის უკან ნაწილი, აქ ბოთლის სტანტივი, რომელიც გავაკეთე და მოკლედ ყველაფერია რაც კომპიუტერში შეჭirdება რა. უკან კიდე აი ესეთი რაღაც ხდება, რომ სტატივი მაქვს აქ ამყვანილი, პატარა ფიხებზე მიდგას და აი ცა პატარა ფიხებზე მიდგას და მე მყოფნის, ანუ არც მე არ მიშლის აქეთან ხელს, არც არაფერი. ეს მოსაწესრიგებელია ცოტა, ოთახში რო გადავიტან მე დაგათვალიერებინებთ უფრო კარგად. მაგრამ ოთახში ამ ხელა მაგიდა არ მაქვს, ეს ძალიან დიდი მაგიდა. ოთახში მაქვს დაახლოებით აი ამ ხელიდან აი აექამდე და ამ ეს დანარჩენი ნაწილი ჩათვალეთ, უნდა მოვაშორო ან რაღაცა დაუდო გვერდზე პატარა მაგიდასავით ან სკამი, რომელიც არა მგონია რომ გამოგვადგეს. მონტაჟდება აქ ტონკუე დრიფტ თამაში რაღაც ახალი ჩემთვის არის, ყოველ შემთხვევაში შეიძლება ისე ძველი იყოს. ტონკუე დრიფტის თამაში მონტაჟდება და იქნება მზად 2 საათი. ну, დაახლოებით 2 საათი, 12%-ზე ახლა და 20 FPS-ით იწევ. ცუდი არ არის, წეგან გადმოწერე სანამ ვიდეოს დავიწყებდი რა და ну ეს ცოტა ისეთი თემაა, რომ წეჭნა მოგეწონათ. დღევანდელი ვიდეო ამით დასრულებულია, მეგობრებო, არ და გავიწყოთ ვიდეოს, დაიქება არხის გამოწერა. ну იმედია, რომ რაღაც ასე თუ ისე ჩემი სეტაპის მიმოხილვა გაიგეთ, ну გაიგეთ. რა ვიდეოს იხილავდით ჩემ არხზე, დამიწერეთ კომენტარებში, აუცილებლად შევეცდები რომ
გადავიღო. ახლა ვფიქრობ რომ სტამბლ გაისის კონტენტი შემოვიტანო ცოტა, ანუ შემოტანილი კი მაქვს, მაგრამ უფრო რომ განვავითარო. ეს დღეები თან სახლში ვარ, მცალია ვიდეოების გადასაღებად და ასე შემდეგ. მოკლედ, დანარჩენს უკვე თქვენინება დანარჩენი ახტარში ჩაიხედეთ. გადახედეთ რაღაცებს, რა ქვია, რასაც ახტარში ნახავთ. მაგალითად, ჩემს ინსტაგრამს, სადაც შეგეძლება ჩემი ისა ინსტაგრამ გამომწერების, TikTok გამომწერების და რაღაც მსგავსი სერვისების შეძენა. შეგეძლება ჩემი ჭიქის შეძენა, რომელსაც წინა ვიდეოებში ხედავთ სულ. და რა ვიცი, დანარჩენ თქვენზეა დამოკიდებული უკვე რა. ესეც ჩემი სეტაპი, ბევრი არ ითხოვდით და ვიცი რომ არ იყო მოთხოვნადი ვიდეო ეს, მაგრამ ვიდეოს გადასაღებად უბრალოდ რომ მქონდა და გადავიღეთ, რომ ვიხელთე. და მოკლედ, რავი, დანარჩენ თქვენი მასკენთ რა, თქვენ განსაზღვრეთ. ეს ვიდეო როდესაც აიტვირთება კი არა, როდესაც დასრულდება ასე ბოლომდე, ამას დავდგები და დღესვე ავტვირთავ, იმიტომ რომ დღეს არის 11 მაისი, აგი რაღაც წერია. 11 მაისია და 11 მაისი ავტვირთავ აი ამ ვიდეოს, რომელსაც აი ამ ეკრანზე ხედავთ რა, ამ ეკრანზე და ამ ვიდეოს ალბათ ავტვირთავ ცოტა გვიანი. 13-ში ან 14-ში. ნახოთ რა, როდესაც მეცლება დრო, როდესაც მექნება დრო დასამონტაჟებლად. მოკლედ, დღესთვის უთუეს იყო, ჩალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ახტარში ჩაიქენეთ. ნახვამდის. Money gon' act like a fan, thinking you bigger, they got your head gas. Get just close so I get him a pass. Catch it.